საქართველოს სტატისტიკის ეროვნული სამსახურის დათვლებით საქართველოში 3,736,347 ადამიანი ცხოვრობს. ამ ადამიანების 42% ქალია, 48% კი კაცი. ქალებს შორის რაოდენობით საქართველოში მარიამები ჭარბობენ, რადგან ასე ჩვენი ქვეყნის 118,000-ზე მეტ მოქალაქეს ჰქვია. ქალის სახელებში მეორე ადგილს ნინო იკავებს, ასე თითქმის 116,000 ადამიანს ჰქვია. ხუთეულში ასევე ხვდებით ანას, თამარს და მაიას. კაცებს შორის პოპულარობით პირველ ადგილზე, რაც არ უნდა გასაკვირი იყოს, გიორგია. დარწმუნებული ვარ, ერთ გიორგის აბსოლუტურად ყველა იცნობთ. ამ სტუდიაში ყოველდღე სულ მცირე ორი გიორგი ვართ, ზოგჯერ კი 4 და საერთოდ 5-ნიც არაერთხელ ყოფილვართ 6-ის, მათ შორის თუ სტუმარსაც ჩავთვლით, რომელსაც ასევე გიორგი შეიძლება ერქვას. მოკლედ, ჯამში საქართველოში 193,000-ზე მეტი გიორგი ცხოვრობს. კაცის ყველაზე პოპულარული სახელების ამ რეიტინგში მეორე ადგილს დავითი იკავებს, რადგან 178,000 ადამიანს ჰქვია. ხუთეულში ასევე ხვდებით ალექსანდრეს, ლუკას და ნიკოლოს. თუმცა დღევანდელი დღის რიცხვი არც მარიამების რაოდენობას ეძღვნება და არც გიორგების, რადგან 11 მაისის დღის რიცხვია 6,355 ადამიანი. სახელმწიფო სერვისების განვითარების სააგენტოს ინფორმაციით, სწორედ ამდენი იოანე ცხოვრობს საქართველოში. დღეს BMG-სთვის სახელმა იოანე განსაკუთრებული დატვირთვა შეიძინა, რადგან ჩვენი გუნდის განუყოფელ წევრს და საქმიანი დილის ტექნიკურ ბურჯს მარი შაშიაშვილ შვილი შეეძინა, რომელსაც მან და მისმა მეუღლემ სწორედ იოანე დაარქვეს. მარის და აგელას ამამბავს BMG-ს მთელი გუნდის სახელით ულოცავთ, პატარა იოანეს კი ჯანმრთელობას, ბედნიერებას და საინტერესო თავგადასავლებით აღსავსე ცხოვრებას უსურვებთ.